ამ ვიდეოში მოდით ვისაუბროთ თირკმელზე, თირკმლის ფუნქციებზე, თირკმლის უმცირეს ფუნქციურ ერთეულზე, ანუ ნეფრონზე. პატარა შესავალი რომ გავაკეთოთ, თირკმელი არის გამომყოფი ორგანო, რომელიც არის წყვილი ორგანო და მოთავსებულია რეტროპერიტონეულ სივრცეში წელის დონეზე, ხერხემლის მარცხნივ და მარჯვნივ, თითქმის სიმეტრიულად შეიძლება ითქვას, და თირკმლის მთავარი თირკმლის გააჩნია პრინციპში ძალიან ბევრი ფუნქცია, მაგრამ მისი მთავარი ფუნქცია რეალურად არის სისხლის ფილტრაცია და სისხლიდან პროდუქტების ექსკრეცია, მოგალთ დავწეროთ მეთ ექსკრეცია, ნარჩენი პროდუქტების, ასე ვთქვათ. აგრეთვე თირკმელი მონაწილეობს წყლის და წყლისა და ელექტროლიტების ბალანსის შენარჩუნებაში. და გარდა ამ ორი ძირითადი ფუნქციისა, თირკმელს კიდევ ბევრი სხვა ფუნქცია გააჩნია, იგივე წნევის რეგულაცია მაგალითად. თირკმელში ხდება სხვადასხვა ჰორმონების სინთეზის, თირკმელი მონაწილეობს ერითროციტების მომწიფების სტიმულაციაში და მოკლედ მთელი რიგი ფუნქციები გააჩნია კიდევ თირკმელს, მაგრამ მას ძირითადი ორი, ასე ვთქვათ, უდიდესი ფუნქცია რაც აკისრია, ეს არის ექსკრეცია, რომ სისხლის გაფილტრო და წყლისა და ელექტროლიტების ბალანსის შენარჩუნება. მოდით ახლა შევხედოთ აქ სქემაზე დახატულ თირკმელს, პრინციპში აქ საკმაოდ დიდად არის დახატული, რეალურად ამხელა ნამდვილად არ არის თირკმელი, აქ ძალიან გადიდებულია. რეალურად თირკმელი პრინციპში მუშტის ხელაც არ იქნება, რომ წარმოიდგინოთ. და შედგება ორი ზონისაგან, განარჩევენ ორ ზონას თირკმელში. ახლა აქ რომ შეხედოთ, ესე ყვითლად დახატული, აი ეს აქედან აქამდე ეს ზონა ცნობილია როგორც თირკმლის ქერქის სახელით, თირკმლის ქერქი. უფრო სწორი იქნება როგორც ქერქოვანი ნივთიერება, ასე უფრო წერია ხოლმე სახელმძღვანელოებში, ანუ ქერქოვანი ნივთიერება, ანუ კორტექსი, ხოლო მის ქვემოთ მოთავსებულია უფრო ღრმად ტვინოვანი ნივთიერება, ახლა აქ რას წეოთ, ეს არის ტვინოვანი ნივთიერების ნაწილი, უფრო მოწითალო ფრად შეღებილი, ეს იქნება ტვინოვანი ნივთიერება, ანუ მედულა. გარკვეული ფუნქციები გააჩნია რა თქმა უნდა ქერქომასას და ტვინოვანი ნივთიერებასაც და ამ ფუნქციებზე სულ ცოტა ხანში გესაუბრებით. დანარჩენ სტრუქტურებს რაც გააჩნიათ, მოკლედ აქ ხდება სხვადასხვა სტრუქტურებში, კერძოდ ნეფრონებში და ნეფრონზე ორი წუთში მოგახსენებ შარდის წარმოქმნა, ფილტრაცია, შემდეგ შარდი მენჯფიალოვან სისტემაში გროვდება, ანუ ამას ფიალები ეწოდება, აქ რომ ხედავთ ამ პატარა რეზერვუარებს, შემდეგ ისინი ერთიანდება თირკმლის მენჯში და თირკმლის მენჯიდან გამოდის უკვე შარდსაწვეთი, ანუ ეს არის უკვე შარდსაწვეთი და წყვილი შარდსაწვეთებიდან, ანუ მარცხენა და მარჯვენა თირკმლიდან, მარცხენა და მარჯვენა შარდსაწვეთი გამოდის შესაბამისად, ჩაედინება უკვე შარდის ბუშში შარდი და ეგ დაგროვილი შარდი უკვე შარდსადენის მეშვეობით გამოიძინება გარეთ. მაგრამ ამ ეტაპისთვის ჩვენი ინტერესის სფერო უშუალოდ თირკმელია და თირკმლის ფუნქციური ერთეული და ბარემ რახან ამდენჯერ ვახსენეთ თირკმლის ფუნქციური ერთეული, ვახსენოთ და ვთქვათ რა არის ეს ფუნქციური ერთეული და რას ნიშნავს ფუნქციური ერთეული, ეგეც განმარტოთ, მე მგონი ძალიან ბევრჯერ თქვის სიტყვა ფუნქციური ერთეული. მოკლედ კიდევ ერთხელ მომიწევს თქმა, თირკმლის ფუნქციური ერთეული არის ნეფრონი და რას ნიშნავს ფუნქციური ერთეული, ანუ ის ძირითადი ორი ფუნქცია, ექსკრეცია და წყლისა და ელექტროლიტების ბალანსის შენარჩუნება ხდება ამ ერთი ნეფრონის დონეზე, ანუ თითოეული ნეფრონის დონეზე ხდება შესრულება ამ ფუნქციისა. მოდით ახლა განვიხილოთ ნეფრონის სტრუქტურა და შესაბამისად ფუნქცია, როგორ ფუნქციონირებს, გავიგოთ სტრუქტურიდან გამომდინარე. როგორც ვიცით, ჩარდი წარმოიქმნება სისხლის გაფილტვის შედეგად, შესაბამისად სისხლი ნეფრონში უნდა შევიდეს არტერიის მეშვეობით, უფრო სწორად არტერიოლის მეშვეობით. ეს არის არტერიოლა, რომელსაც აფერენტული არტერიოლა ეწოდება. აფერენტული ნიშნავს მიმტანს ან შემტანს, შემომტანს. ეს აფერენტული არტერიოლა შემდეგ იკლაკნება, ეხვევა, ერთგვარ გორგალს წარმოქმნის, წარმოვიდგინეთ, ესე დაეხვას კარგად და ამ წარმოქმნილ გორგალს გაგიკვირდებათ და ქვია არც მეტი არც ნაკლები გორგალი ან გლომერულა. ეს არის გორგალი, მოდი იქით ხარეს დავწერი, იმიტომ რომ აქ კიდე დახაზო დამჭირდება. გორგალი ანუ გლომერულა და გლომერულიდან შემდეგ გამოდის პრინციპში ეს იგივე არტერიოლის გაგრძელება, უფრო დაწრლებული, გამოდის ეფერენტული არტერიოლა. როგორც წეღან ვახსენე, ეფერენტული არტერიოლის დიამეტრი არის ნაკლები, ანუ ეს იყოს D1 და ეს იყოს D2, D1 მეტია D2-ზე და ამის მიზეზი არის, რომ შეიქმნას წნევათა სხვაობა, ხოლო აქ უკვე გორგალში არსებული ნაწილები ამ არტერიოლს არის საკმაოდ ფოროვანი, ანუ აქვს ძალიან ბევრი ფორა და ალბათ მიხდურ ფილტრაცია სწორედ ამ დონეზე უნდა მოხდეს და ეს წნევათა სხვაობა სწორედ ამისთვის არის საჭირო, რომ წნევათა სხვაობით, ანუ დიდი წნევით, ასე ვთქვათ, მოხდეს ფილტრაცია გორგალში. ეს გორგალი გარშემორტყმული ერთგვარი კაფსულით, ცოტა უხეშად რომ დავხატოთ, ასეთი კაფსულით და ამ კაფსულას ბოუმანის კაფსულა ეწოდება
ეს არის ორი შრისგან შედგება, რომელიც ერთი შრე უჯრედების რომელიც აკრავს უშუალოდ ზედ არტერიოლას მჭიდროდ ამ უჯრედებს პოდოციტები ეწოდება, ხოლო მეორე რიგი უჯრედების ასე ვთქვით, ეს არის უკვე პარიეტული უჯრედები, უბრალოდ უჯრედები რომლებიც უკვე კაფსულის კედელს ქმნის და იქნება შუაში სივრცე და ამ სივრცეში ხდება სწორედ ჩაღვრა ფილტრატის და ამ ფილტრატს პრინციპში ჯერ შარც ვერ უწოდებთ. ეს არის პრინციპში პირველადი შარდის სახელით წოდებული აქ სისხლიდან გადმოსული ფილტრატი და სისხლიდან რეალურად აქ გადმოა თითქმის 1/5 მოცულობისა და რეალურად აქ გააღწევს მცირე ზომის მოლეკულები, რომლებიც ფორებში ვერ გაეტია, უბრალოდ რომლებიც ფორებში გაეტია და დარჩება ის მოლეკულები სისხლში, რომლებიც ვერ გაეტია. კერძოდ ვერ გავა ერითროციტები, სისხლის ზოგადად უჯრედები, ფორმიანი ელემენტები, ვერ გადავა ცილები, როგორიცაა გლობულინები, სამაგიეროდ გადავა იონები, როგორიცაა ნატრიუმი, კალიუმი, გადავა ქლორი, გადავა დიდი რაოდენობის წყალი და მცირე ზომის მოლეკულები, მაგალითად ამინომჟავები. ეს ყველაფერი მოკლედ ჩაიღრება ბოუმანის კაფსულაში და ბოუმანის კაფსულამ გადავა ნეფრონის შემდეგ ელემენტში და აქ პრინციპში აღარ მეტევოდა, ამიტომ ქვემოთ დავხატავ. ხო მართლა ლოკალიზაცია სულ დამავიწყდა, მეთქვა რომ ნახოთ სად არის ნეფრონები აქ თირკმელში, აქ პრინციპში ხატია, მაგრამ სად კარგად არ ჩანს, მე მგონი, ამიტომაც ცალკე დავხატავ. ბოუმანის კაფსულა რეალურად ეს რომ იყოს გორგალი, ეს არის კაფსულა, რომელიც მოთავსებულია კორტექსში, ანუ ქერქოვან ნივთიერებაში. შემდეგ იწყება პროქსიმალური კლაკნილი მილაკი, შემდეგ არის ჰენლეს მარყუჟი, რომელიც ჩაეშვება მედულაში და ეს საკმაოდ საინტერესო ნაწილი არის რეალურად ნეფრონისა, ცოტახანში მოგახსენებ თუ რატომ. შემდეგ არის დისტალური კლაკნელი მილაკი, შემდეგ არის უკვე შემკრების სადინარი და შემკრების სადინარი კვლავ ჩაეშვა მედულაში. მოკლედ ამ დეტალებს ცოტახანში ვისაუბრებთ. ბარემ ნეფრონის ზომაზეც რომ შეგვექვნას წარმოდგენა, მინდა გითხრათ, რომ თირკმელში არის დაახლოებით 1,000,000 ნეფრონი, ანუ კინაღა მიკროსკოპულ ზომებზე აქ საუბარ, მიკროსკოპულ დონეზე. მოკლედ გადმოვიხადოთ აქ ჩვენი ნეფრონი ისევ შემცირებულ ვარიანტში იყოთ. ეს იყოს აფერენტული არტერიოლა, ეს იყოს გორგალი, ეს იყოს ეფერენტული არტერიოლა. დავხატოთ ბოუმანის კაფსულა და ბოუმანის კაფსულიდან პირველადი შარდი გადმოდის უკვე პროქსიმალურ კლაკნილ მილაკში. სახელი არის საკმაოდ მარტივი მიზეზით განპირობებული, მოდი ცოტა ლამაზად დავხატავ. პროქსიმალური ქვია, იმიტომ რომ არის ახლოს მდებარე, ზოგადად პროქსიმალური მაგას ნიშნავს, ანუ კაფსულასთან ახლოს მდებარე, ხოლო დისტალური იქნება შორს მდებარე. კლაკნილი, იმიტომ რომ კლაკნილია, მილაკი, იმიტომ რომ პატარა მილს მოგვაგონებს. მოკლედ მე მგონი სახელი გასაგებია აბსოლუტურად. რაც შეეხება ფუნქციას, რეალურად პროქსიმალურ კლაკნილ მილაკში, ბარე მოდი მივაწეროთ, იწყება რეაბსორბციის პროცესები. ყველა ის ნივთიერება, ყველა ის მოლეკულა, რომელიც მოხვდა პირველად ჩარჩში და რეალურად არ უსურს რომ დაუკარგოთ ორგანიზმიდან შარდის მეშვეობით, შეიძლება სწორედ პროქსიმალურ მილაკში, ძირითადში ეს არის იონები, უფრო მეტად პრინციპში იონებზე მეტად აქ ხდება უფრო ამინომჟავებისა და გლუკოზის შეწოვა, ამინომჟავები, გლუკოზა, პრინციპში ელექტროლიტების გარკვეული ნაწილის და მცირე რაოდენობით წყალით შეიძლება, მაგრამ წყლის ძირითადი ნაწილი შეწოვა არ ხდება პროქსიმალურ მილაკში. მოკლედ რეალურად პროქსიმალურ მილაკში დაიწყება რეაბსორბციის პროცესები და პროქსიმალური მილაკი გრძელდება ჰენლეს მარყუში, რომელიც შედგება დაასწრივი და ასწრივი ტოტებისაგან. როგორც წეღანო ახსენეთ და ნახაზეთ გაჩვენეთ, ჰენლეს მარყუში რეალურად ჩაეშვება მედულაში, ანუ ქერტვინოვან ნივთიერებაში და ამას გარკვეული ფუნქციაც გააჩნია და ვთქვი რომ საკმაოდ საინტერესო ნაწილია ეს და ახლავე ვისაუბრებთ ამაზე თუ რატომ არის საინტერესო. ჰენლეს მარყუჟის მოდი პარემო საზღვარი დავხადოთ პირობითად, სად გადის საზღვარი ქერქოვან და ტვინოვან ნივთიერებებს შორის. ჰენლეს მარყუჟის აღმავალი ტოტი არის გამვლადი იონებისადმი და აქ არის ტუმბოები უჯრედებში მოთავსებული. ეს ტუმბოები აქტიურად გატუმბავს გარეთ იონებს, ელექტროლიტებს, ძირითადში ეს არის ნატრიუმი და კალიუმი. და ხდება ტვინოვანი ნივთიერებაში, ანუ ტვინოვანი ნივთიერება ხდება უფრო მეტად მარილიანი ამის გამო. უფრო აკადემიურად გამართული ტერმინი ქვია, რომ ვთქვათ, რომ ხდება ჰიპერტონული და ამ მედულის ჰიპერტონულობას, ანუ ტვინოვანი ნივთიერების ჰიპერტონულობას გარკვეული ფუნქციაც აკისრია. რეალურად ჰენლეს მარყუჟის დასწრივი ტოტი არის გამავალი მხოლოდ წყლისთვის, გააჩნია ფორები, აქ რეალურად ხდება ელექტროლიტების გასვლა, აქ ხდება მხოლოდ წყლის გასვლა. და იმის გამო რომ ბუნებაში არ არსებობს წყლის ATP-ის მეშვეობით რაღაც ტუმბოთი გატუმბვის მექანიზმი, იმიტომ რომ უბრალოდ
ესე აღმოჩნდა, რომ იონური არხები და ტუმბოები მაინცდამაინც ვერ იხელთებენ წყალს, უთარ რთული სამუშაო ტიპაჟი არის წყალი გასატუმბა და ამის გამო ხდება ესეთი მეთოდი მეორადი აქტიური ტრანსპორტის ვარიანტი, პრინციპი შეიძლება ასეც დაერქვას. იმის გამო, რომ წყლის პირდაპირი გატუმბო ვერ ხდება, ხდება გატუმბა ელექტროლიტებისა, ხდება ოსმოსური გარემოს შექმნა, უბრალოდ ჰიპერტონული გარემოს შექმნა და შესაბამისად შემდეგ უკვე ოსმოსის მეშვეობით ხდება მეორადად უკვე წყლის გატუმბო თავისთავად გარეთ. და ანუ უკვე მიხვდით პრინციპში, რომ ჰენლეს მარკუჩის ძასრულ ტოტში ხდება წყლის რეაბსორბცია ძირითადად. პარემ სახელებს მიუთითოთ, რომ ეს არის ჰენლეს მარკუჩის დასტურვი ტოტი. ეს არის ჰენლეს მარკუჩა ისქმა დასტურვი და ასტურვი ტოტი, ბევრი რო არ წეროთ და ხო არც ერთი ზარმაცი ვარ, მაგრამ რა საჭიროა მოკლედ. დასტურვი ტოტი ვთქვით, ასტურვი ტოტი ვთქვით, დასტურვი ტოტს მოყვება კლაკნელი მილაკი, რომელიც ალბათ უკვე მიხვდით, რომ ქვია დისტალური კლაკნელი მილაკი, იმიტომ რომ შორს მდებარეობს და რეალურად დისტალური კლაკნელი მილაკი ცოტა დავამახინჯო აქ ყველაფერი, იმიტომ რომ გორგალთან ბოუმანის კაფსულასთან ახლოს გაივლის. მოკლედ დაახლოებით ესეთი სურათი იქნება. დისტალურ კლაკნილ მილაკშიც გრძელდება რეაბსორბციის პროცესები, მაგრამ ეს იმდენად აქტიურად არა როგორც მის წინამდებარე ელემენტებში. აქაც მცირე რაოდენობის წყალი შეიძლება შეიწოვოს და მცირე რაოდენობის ელექტროლიტები. და შემდეგ ის უკვე ჩაედინება შემკრებ მილაკში. და შემკრებ მილაკში რეალურად ჩაედინება კიდევ სხვა ნეფრონებიც, ანუ შეიძლება კანალიზაციის სქელი მილები როა კორპუსებში, აბაზანებში ალბათ დაკვირები ხართ, დაახლოებით მაგის ვარიანტი არის შემკრები მილაკი. ესე პარალელურად არის განლაგებული თითქოს ამ ნეფრონებისა და ხდება ამ ნეფრონებიდან შეგროვება. და აქვე ბარემ ვახსენოთ ეს კაპილარული ქსელი, კაპილარული ტოტები, რომლებიც გარშემო მიუყვება, მისდევს რეალურად ამ მილაკებს. და სწორედ ამ კაპილარებში ხდება გადასვლა სისხლიდან შეწოვილი იგივე ელექტროლიტებისა და წყლისა, ანუ კაპილარული ქსელი საკმაოდ აქტიურად დაყვება გარს, ესე ზედ ეხვევა რეალურად ამ ნეფრონის სხვადასხვა ელემენტებს და სწორედ ამ სისხლძარღვებში ხდება გადასვლა ამ მილაკებში რეაბსორბირებული წყლისა და ელექტროლიტებისა. მოკლედ, როგორც ვახსენე, შემკრები მილაკი ისევ მედულაში ჩაეშვება. და ეს არის საკმაოდ საინტერესო ნაწილი. და რატომ ჩაეშვება, ალბათ გაგიჩნდება შეკითხვა აქ ბარემ სქემაზეც გავიმეორთ, აი დავხატე შეკრები, შემკრები მილაკი, რომელიც ჩაეშვა ისევ მედულაში. მედულა, როგორც ვახსენეთ, არის ჰიპერტონული, იქ მარილები არის დიდი რაოდენობით ელექტროლიტები გვაქვს გარსებული ტუმბოების გამო, ჰენლეს მარკუჩის ასტრევ ტოტში არსებული ტუმბოების გამო. და რატომ ხდება ეს? რეალურად ეს არის სარეგულაციო რგოლი ჰორმონებისა. ენდოკრინული სისტემა რეალურად წყლის ბალანს ამ დონეზე არეგულირებს, ანუ ეს არის ანტიდიურეზული ჰორმონების რგოლი, ასე ვთქვათ, სამოქმედო რგოლი. და რეალურად ანტიდიურეზული ჰორმონების მეშვეობით ხდება რეგულაცია შემკრებ მილაკების ფორიანობის. ანუ ანტიდიურეზული ჰორმონი განაპირობებს, რომ უფრო მეტად ფორიანი გახდეს ზედაპირ შემკრებ მილაკებისა, რაც განაპირობებს იმას, რომ ჰიპეროსმოლარულ, უფრო ჰიპერტონულ გარემოში მოხდეს წყლის კიდევ უფრო მეტად გადასვლა, ანუ კიდევ მეტად მოხდეს რეაბსორბცია. და უკვე მიხვდით, რომ ალბათ ამ დონეზე ხდება რეგულაცია, რამდენად მეტი წყალი, ანუ რამდენად ჭირდება ორგანიზმს წყალი, რამდენად არ ჭირდება წყალი. და ამის მიხედვით განპირობებული იქნება შარდი, რამდენად კონცენტრირებული, რამდენად განზავებული იქნება. ანუ იგივე სიტყვა, თუ დიდი რაოდენობით ანტიდიურეზული ჰორმონი გამოიყო და დიდი რაოდენობით ფორები გაჩნდა შემკრები მილაკის ზედაპირზე, უფრო დიდი რაოდენობით წყლის რეაბსორბცია მოხდება, შესაბამისად შარდი უფრო კონცენტრირებული იქნება. და ამ შემთხვევაში, თუ ორგანიზმს დავტვირთავთ სითხეებით და ზედმეტი სითხის მოშორება იქნება საჭირო, ამ შემთხვევაში პირიქით ფორები დაიხურება, შესაბამისად წყლის რეაბსორბცია აღარ მოხდება და შარდი უფრო განზავებული იქნება და ასე ვთქვათ მოხდება დარეგულირება წყლის ბალანსის. და ეს იყო ჯერ კიდევ მცირე ნაწილი იმ მრავალი ფუნქციისა, რომელსაც თირკმელი მონაწილეობს და რომელსაც თირკმელი არეგულირებს.